ოპოზიციის ნაწილი პოლიციას პოლიტიკურ მიკერძოებაში ადანაშაულებს გუბას სანიკიძის განცხადებით, ასეთ პოლიციას შემდეგი ხელისუფლებად დაშლის. ოპოზიციონერი დეპუტატის ამ განცხადებას აზრთა სხვადასხვაობა მოყვა თავად ოპოზიციაში, მის რეტორიკაში ნაციონალური მოძრაობის ხელწერას ხედავენ პარტია საქართველოსთვის წევრები. სხვები კი მიიჩნევენ, რომ პოლიციელების ნაწილმა საპროტესტო აქციების დროს კანონი დაარღვია და პასუხიც უნდა აღოს. თათია მაყაშვილი გვერდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. თათია, გისმენთ. დიახ, ვასილ, პოლიციელები, რომლებიც კეთილსინდისიერად ასრულებენ საკუთარ მოვალეობას და პოლიციელები, რომლებიც პოლიტიკური მიკერძოებით გამოირჩევიან, ეს არის ის კრიტერიუმი, რომლის მიხედვითაც გუბას სანიკიძემ დაყო საჯარო მოხელეები, უფრო კონკრეტულად კი სამართალ დამცველები, და აღნიშნა, რომ სწორედ ეს კრიტერიუმი განსაზღვრავს მომავალში მათ დასჯას. დასჯა კი, როგორც გუბას სანიკიძემ განაცხადა, უნდა სისრულეში მოიყვანოს მომავალმა ხელისუფლებამ, რომელიც მისი აზრით, მისი მოვალეობით დინით 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ქართულ ოცნებას ჩაანაცვლებს. შეიძლება ითქვას, რომ გუბას სანიკიძის ამ რიტორიკას ოპოზიციის დიდი ნაწილი ემიჯნება. ისინი აცხადებენ, რომ მართალი არის, რომ პოლიციელების ნაწილმა პასუხი უნდა აგოს, თუმცა პასუხი უნდა აგონ მათ მხოლოდ და მხოლოდ კანონის წინაშე. მათი ნაწილი კი ცდილობს, რომ გამართლება იპოვოს გუბას სანიკიძის განცხადებაში და ამბობენ, რომ ისინი ელოდებიან უახლოეს პერიოდში, რომ გუბას სანიკიძე საკუთარ რიტორიკასთან დაკავშირებით გარკვეულ განმარტებებს გააკეთებს. ოპოზიციაში კი არიან ისეთი პარტიის წარმომადგენლებიც, რომლებიც ფიქრობენ, რომ გუბას სანიკიძის ეს განცხადება არის ნაციონალური მოძრაობის ხელწერა. ეს არ არის მუქარა, ეს ასე არის, დანაშაულს რო ჩადიხარ, დანაშაულის გამო პასუხი უნდა აგო. აი ეს მოხდება ხელისუფლების სრულების მერე. ეხლა ხელისუფლება თავზე ხელს უსვავს ამ მოძალადეებს, ხომ? მაგრამ ესე არ გაგრძელდება. უბას ამ განცხადებაში ცოტა გადამლაშება რაც მოუვიდა, ამას თვითონ თავად განმარტავს. მე ნამდვილად მომხრე ვარ იმის, რომ ხარება, რომელიც სახელითაც კონკრეტული პოლიციელების ჯგუფი ცემს ხალხს, მან პასუხი აგოს. მიუხედავად იმ მავნე პრაქტიკისა, რომელიც აგერ 30 წელია მიდის, შესაძაც ხელისუფლებები იცვლება და უამრავი საჯარო მოხელე ტოვებს სამსახურს პოლიტიკურ ნიშნით, აბსოლუტურად დეპოლიტიზაცია უნდა მოხდეს. ძალიან გავს ნაციონალური მოძრაობის ხელწერას, ხო, რომელიც ატერორებდა თავის დროზე, ეხლა ოცნებაც სხვა შოშოებს არ ჩამორჩება, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის დანერგილია საჯარო მოსამსახურეების ტერორი. თავი შეკავე მას განიშნავს, თუ ესე ფიქრობენ არ თქვან. თუ ესე ფიქრობენ თქვან და შესაბამის დასკვნებს გააკეთებს საზოგადოება, მაგრამ ყველას მოუწოდებ, რომ საჯარო მოხელეების ხრებზე დგას ეს ქვეყანა და ყველაზე ძიმედ სწორედ ეს ადამიანები განიცდიან ამ პროცესს. შემდეგი ხელისუფლება უნდა იყოს ისეთ ხელისუფლება, რომლის პირობებშიც იქნება კანონის უზენაესობა, რომლის პირობებშიც ჩვეულებრივ პოლიციელს იქნება იმის განცდა, რომ მან არც ერთ შემთხვევაში შეიძლება არ მიიღებს უკანონო დავალებას, მაგრამ თუ მიიღებს უკანონო დავალებას, არ შეასრულებს და თავის სიმართლეს გაიტანს. მართალია, ოპოზიციის ნაწილი ცდილობს, რომ გუბას სანიკიძის ამ განცხადებას გაემიჯნოს. მართო გუნდში მაინც მიაჩნიათ, რომ ოპოზიციონერი დეპუტატის ამ განცხადებას იზიარებს ოპოზიციის დიდი ნაწილი, მათ შორის ნაციონალური მოძრაობა, და მათი აზრით სწორედ ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტიის რიტორიკის შედეგი არის გუბას სანიკიძის ეს განცხადებაც. რაც შეეხება უშუალოდ ოპოზიციონერი დეპუტატის მოლოდინებს და მუქარას, ქართულ ოცნებაში მის განცხადებას სერიოზულად არ აღიქვამენ. პირველ რიგში იქიდან გამომდინარე, რომ ქართული ოცნების აზრით ოპოზიციას არ აქვს იმის შანსი, რომ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ხელისუფლებაში მოვიდეს. საზოგადოება, მისი სერიოზულობა არის ნულს დაბლადა, ამიტომ არავის არ ეშინია გუბას სანიკიძის და მსგავსი, ასე ვთქვათ, ოდიოზური პიროვნებები ნამდვილად ვერ შეაშინებენ ჩვენს პოლიციელებს, რომლებიც ნამდვილად მაღალ დონეზე ასრულებენ თავის საქმიანობას. ამ პიროვნებამ მისი, ასე ვთქვა, დამუქრების ნამდვილად არავის ეშინია, თუმცა ისდილობს, რომ რაღაცა ზეგავლენა მოახდინოს პოლიციელებზე. ოპოზიციისთვის დამახასიათებელია სიძულვილის ენა, მუქარა. ჩვენ ამას ამბობთ კიდეც ყოველდღიურად, რომ ეს ხალხი არის რევანშზე ორიენტირებული, ეს ხალხი აუცილებლად გამოსწოვს ქართველ ხალხს სისხლს, თუ ამ საშუალება მიეცა. სამწუხაროა, რომ შეუერთდნენ ისეთი ადამიანები, ვინც ეროვნულ მოძრაობაშიც მონაწილეობდნენ და წესით არ უნდა ქონდათ ასეთი განწყობები, მათ შორის გუბას სანიკიძეს, მაგრამ ალბათ
ის ტერარიუმი, სადაც ის ტრიალებს, განსაზღვრავს დღის წესრიგს და ადამიანის მიერ დამოკიდებულებას და ალბათ ხარი-ხართა რო დააბა ან ზნესიცვლის ამ ფერსაო. ეს ხალხი ხელისუფლებაში თუ მოვიდა, მთელ საქართველოს მოუწყობს ეგზეკუციას, როგორც ეს მოაწყეს 2003 წელს, როდესაც მოვიდნენ ხელისუფლებაში. ჩვენ კიდევ ერთხელ საქმე გვაქვს ძალასთან, ნაციონალური მოძრაობის ფილოსოფიის მატარებელ ხალხთან, რომლისთვისაც არაფერს ნიშნავს ღირსება ადამიანის, რომელსაც არაფერს ნიშნავს სახელმწიფო ინსტიტუტები, რომელსაც არაფერს ნიშნავს ქართული ხალხი. ჩარეცხვა დაიწყეს, გარიყვა დაიწყეს. ზუსტად ამას შემდეგ უკვე ოპოზიცია შეკეთებენ დღესდღეობით, უკვე ისე ძალაუფლება არ აქვს და ამისთვის ჭირდება ძალაუფლება. ოპოზიციონერმა დეპუტატმა ასევე განაცხადა, რომ უნდა შეფასდეს თანამდებობის პირების უძრავი ქონება და ამის მიხედვით დადგეს შემდეგ უკვე მათი პასუხისგებლობის საკითხიც. მადლობა, ეს თათია მაყაშვილი იყო.